კარგავს თუ არა მინერალი ძალას, აი რაღაც პერიოდის გასვლის შემდეგ, ან თუ უნდა განახლდეს, ან თუ ხდება საერთოდ განახლება? მინერალები ცოცხლები არიან და ხანდახან კვდებიან. თუ ისინი გარდაიცვალენ, უკვე დაკარგა თავისი ფუნქცია, თვითონ გადიან ამ შემთხვევაში ჩვენი სივრციდან. სხვათა შორის მე ვუსმენდი მინერალის შერჩევაზე, თუ არასწორი მინერალი შევარჩიეთ, ის აუცილებლად წავა ჩვენგან. არასდროს წავაში რა იგულისხმება? გაქრება. იმდენად საინტერესო და უცნაური რაღაცეები შემილია, მოგიყვეთ. მე მაგალითად ვიშერი ხო ტყდება. დაკარგავს ძალას. როგორ მიდის მინერალები ადამიანის ცხოვრებაში? არის და აღარ არის. პატარადება პატარადება. ანუ გატყდობა, გატეხვა და რაღაცა ის არ არის. აი თუნდაც გიშერზე როგორც გითხოთ, მთის ბროლი შეიძლება უბრალოდ გაგიტყდეთ. არასდროს ის მინერალი, რომელიც ადამიანის აურას ანგრევს, მასთან არ რჩება დიდხანს. მე ყოლეა ესეთ საინტერესო ადამიანები, რომელიც აი თვალისგან დამცავი მავნე ენერგოვამპირებისგან ზემოქმედება როცა ხორცელდება და იკეთებენ. თილისმას მიდიან, სამსახურში მოდიან, გამიწყდა. ნუ სამმაგ ძაბზე ვუგებთ, რომ არ გაწყდეს რაღაცნაირად, გაუწყდა. ანუ არიან ადამიანები, რომელზეც იმდენად ძლიერი ზემოქმედება არის გარემოსგან, რომ ვერ უძლებს კონკრეტული მინერალი. სხვათა შორის ყველა ქვეყანას ახასიათებს თავისი ქვა აქვს. ქვეყანას. საქართველოს არის მთის ბროლი, სხვათა შორის, და თუ ქვეყნის ქვა არის, ესე ვთქვათ, მთის ბროლი, ის ყველა ქართველს შეუძლია ატაროს როგორც თილისმად, როგორც დამხმარე საშუალებად, იმიტომ რომ აი ამ მიწაზე ვართ გაზრდილი. იმიტომ ჩვენს ბებია, ბაბუებს უყვარდათ ბროლის ჭაღი ხოლმე, ხო? აი ეს რაღაც თავისი ენერგიის გამწვევი, მას თავისი მისტიური დანიშნულება აქვს, რატო ხდებოდა ცენტრალურ ადგილს და ამ შემდეგ. სხვათა შორის ჩვენმა წინაპრებმა ეს იცოდნენ და ცივილიზაცია, არაზუსტი მეცნიერებას როცა საუბრობდით, სხვათაშორის ეზოთერია ყველაზე ზუსტი მეცნიერებაა, იმიტომ რომ მეცნიერებები აქედან წამოვიდა. ანუ ჯერ აქ არის ალქიმია და ქიმია, დაკვირვება კოსმოსზე და ანბანი და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა. მე მაინც მაინტერესებს ეს. მეცნიერების საწყისი არ შეიძლება იყოს არაზუსტი. რასაკვირველია. აი თემაზე ცნობის მოყარეობა ძლია. აი მაინტერესებს პოლიტიკოსები თუ ყოფილან თქვენთან. რა თქმა უნდა, დასახელებას არ გთხოვთ, მაგრამ აი ისე მოგუყევით, დაუშვათ აი რა თემით დისიკაძლიერებას თუ უცნაური იქნებოდა, რომ პოლიტიკოსები არ ყოფილიყვნენ ჩემთან. ძალიან, მაგრამ ხო, სხვა, მაგრამ არა საქართველოში და საქართველოშიც. ადამიანები ვართ ყველა და ვინც საკუთარი თავის გაუმჯობესებაზე, წინსვლაზე ფიქრობს და იყენებს, აი ჩვენ ხო ვიყენებთ სალონში, რომ ვილამაზებთ თმას, ხო? გარკვეულ პროცედურებს ვიტარებთ. ეზოთერიკაცია, რაც გვაკლია, იმას ვივსებთ. და თუ გვაქვს იმის შესაძლებლობა, რომ წინასწარ გავთვალოთ, ვიცოდეთ რა შეიძლება მაღალი ალბათობით განვითარდეს და მის მართვას სწავლობთ, გონიერები ვართ, წინდახედულები ვართ, შესაბამისად ჩვენ შესაძლებლობა აქვს ესეთი გონიერი და წინდახედული პოლიტიკოსები. მაინც არ მეუბნები. ნახეთ როგორ არის ყავს ესეთი წინდახედული ადამიანები და იცით რა, ჟურნალისტიკაში ჩვენ ვიცით გია ჯაჯანიძე, რომელიც ეზოთერიკას იყენებს ძალიან აქტიურად თავის ცხოვრებაში და ხედავთ მის, ასე ვთქვათ, შემოქმედებით ფანტაზიას, ფანტაზიას, ძალას და ასე შემდეგ. ეს ცნობილი, რომელიც თვითონ ასე ვთქვათ აღიარებს, ხო? ასე შემდეგ პატრიარქი ილია მეორე მინერალებით გარემოცულია. ჩვენ ვიცით იულიუს კეისარი, რომელიც ატარებდა ქვები ვეფხისტყაოსან, ვეფხისტყაოს თუმცა ვკითხულობ, ჩვენ ვიგებთ იქ სხვადასხვა მინერალების მნიშვნელობას. თილისმების, რა არის თილისმა, რა არის ეზოთერიკა, თუ ჩვენ განმარტავთ, ეს ეხლა გახდა ეს რაღაც განყენებული, როგორც ცალკე მდგომი, თორე ადამიანს ბუნებრივად მოყვებოდა ბებია, რომ ეუბნებოდა ხოლმე, რომ ზუსტად რომ ცივილიზაციები ამით წარიმართა. წითელი ტყემლის ჯვარი უნდა ჩაიდო სანამ გამოცდაზე წახვალო, ხო? მე ცოტა ისე უყურებდი ხოლმე. მე სამჯერ მატრიალებდნენ ასე, რომ წითელი ტყემლის. ამიტომ იმდამაც აიყარეთ. მოდით ესე ვთქვათ. მე როცა ჩემი შესაძლებლობების გამოყენებას ვიწყებ, უნდა განვავითარო ის, რაც არ ვიცი, ხო? ის, რაც არ მაქვს, ის, რაც არ შემიძლია, უბრალოდ ის უნდა გავაკეთო. ამიტომ არის ეზოთერიკა დასკვნით, რა
მაქვს პრობლემა, ხო უნდა გავიკო? ისტორიკოსის გეუბნება, რა გვაქვს პრობლემა და რაზე უნდა ვიმუშაოთ. და აქ ვერ შევეხოთ ბედის წერასაც. შევეხოთ. შეგვიძლია თუ არა შევეხოთ. სხვათაშორის ძალიან უცნაურია, მაგრამ ეხლა ის პერიოდია, როცა ბევრი რაღაცა შეგვიძლია შევცვალოთ ჩვენ ცხოვრებაში და ჩვენს მაყურებელს გასწავლოთ, როგორ შევცვალოთ რაღაცები ცხოვრებაში. და ვასწავლოთ. პირველ რიგში ახლა არის სექტემბერი, სექტემბერი ჩემთვის ყოველთვის რაღაც ახალის დაწყებასთან არის ასოცირებული, ბავშვები და როცა სკოლა იწყებოდა და ეს ენერგეტიკა შემოდის, თუმცა ეს ინსტინქტი რჩება ჩვენში სულ. თუმცა დღეს შეიცვალა ერა. ანუ ენერგეტიკა მუდმივად ცვალებადია და ახალი ციკლი იწყება სამყაროში და სექტემბრის ბუნიაობის ციკლიც დაიწყო, სადაც ავიღეთ მოსავალი, ავიღეთ თავთავები და ასე შემდეგ. 21 სექტემბერი. მე ვიცით ნახნათ. პური უნდა გამოვაცხოთ. პური უნდა გამოვაცხოთ. ეს პირველი, უნდა ჩავიკვლია. ესე იგი, თქვენთან მოვიდა ეს ინფორმაცია და ძალიან საინტერესო არის, რომ ეს პური რაღაც ნაყოფიერებასთან, კეთილდღეობასთან ასოცირდება და ყველა ოჯახის წევრმა ეს ერთ ოჯახში 21-ში უნდა ჩამოვიდეს. ხო, მაგრამ რა კავშირია ეზოთერიკა? ნახეთ, ხორბალი ავიღეთ, მიწა მოგცა თავისი ენერგია, თავისი ძალა. მივიღეთ ის მთელი შრომის შედეგი რაც ჰქონდათ, ეს შრომის შედეგი რომ გამოვაცხეთ, რომ მივიღეთ უკვე სასრული, ამითი ჩვენ შემდეგ წელს ვთქვით, რომ შემდეგი წელიც ესეთი ნაყოფიერი, შემდეგი წელიც ესეთი კარგი და ბარაქიანი ქონოდეს, როგორც ეს წელი. სპეციალური შესწავლია ღვთისმშობლობა. ღვთისმშობლობა. ღვთისმშობელი არის ასოცირებული სამყაროსთან, დედასთან, დედა მიწა. და შესაბამისად ღვთისმშობლობას ყოველთვის მას მიძღვნილი ჰქონდა ეს პურის თავთავები, ღვთისმშობლის როცა მას დაწერენ ხოლმე გამოსახავენ პურის თავთავებითაც, იმიტომ რომ ეს არის ღვთისმშობლის სიმბოლო. როგორც ჩვენ ღვინოს და პურს მივიღებთ როგორც მაცხოვრის ხოთ, ესეც თავისი მატერიალურისა და სულიერი შერწყმის წერტილია. ამიტომაც პური, მაგრამ გარდა ამისა, როგორ ჩავიფიქროთ სურვილი 21 სექტემბერს იმისთვის რომ აგვისურვებს და აბოლოს პირცელი ავიღოთ ფანქარი და ჩამოვწეროთ სურვილები. ჩვენი აქტიური მაყურებელი ყოფილი. გოკოლა რა? ჩვენი აქტიური მოსაწყობელი ყოფილი. სხვათაშორის მე გასწავლით იმას, რაც ჯერ არსო და არ მითქოს, რაც აქტიური მაყურებელი ყოფილი. ჩვენს ეთერში მინაც დამეხმარება, რაც უკავშირდება მთის ბროს. ჩვენ სურვილს თუ დავწერთ და სხვათაშორის ფინანსებთან დაკავშირებით და სრულის ასრულება. ოთახის შუაში, ცენტრალურ ადგილზე დავდებთ მთის ბროს. მის ქვემოთ დავდებთ ფულის კუპიურას, უკეთესია 50-ლარიანი ან 5-ლარიანი და დავაწერთ. ხო, ფინანსური მდგომარეობის გამოსწორება. დავდივით. ფინანსური ენერგია ხა ყველაზე მთავარია, იმიტომ რომ შემდეგი პროგნოზები ან შემდეგი 2-3 ცოტა რთულია, ამიტომ გავითვალისწინებთ. მაგასაც გეტყვით 5-ლარიანია და 50-ლარიანი ვაწერთ. ფული მოდის, შემოსავალი იზრდება. ფული მოდის, შემოსავალი იზრდება. აკარგი სიტყვა. ბამბობთ თუ წერთ? ბამბობთ და წერთ. აი ამაზე და მე სადღაც აქ ის ფურცეები. მთავარ მაგიდაზე, სადაც არის ოთახის ცენტრი, იგდებთ ან სამზარეულოს მაგიდაზე, სადაც მივირთვებთ. უნდა იყოს ჩვენთან ახლოს და ნახეთ მთის ბროლს, როგორი ესე თქვა წვიტები აქვს, როგორ თითქოს სამყაროში ამ ენერგიას ავრცობს და მთელ სახლში იქნება ეს ბარაკის ენერგია. თუ ჩვენ გვინდა შემდეგი წელი 2022 წელი დაუჯახებისთვის, დაქორწინებისთვის არის ყველაზე საუკეთესო, ვინც ჯერ კიდევ არ დაუჯახებულ ხართ, გასწავლით რა უნდა გააკეთოთ. აი იქ არის ერთი საოცარი მინერალი, რომელსაც ქვია ამა ზონიტი და ჩვენ შეგვიძლია ჩვენი სრული დავწეროთ. მე არა, უნდა ეგ ძალიან გოგოლო მოიცადე აქ. რაშუაში ვარ. არც გამაკარა. აი, ხვა უნდა ჩავიფიქროთ სურვილი. ის ვიხდი. სხვათაშორის თუ თქვენ ამას გააკეთეთ, დაუჯახებული ხართ? არა. ჩვენ მე შემდეგ წელს მოვალდა თქვენ დაუჯახებული იქნებით. არ მინდა. როგორ არ შეიძლება? მე რო გავიკეთე. სხვათაშორის ძალიან უცნაურია, ერთხელ დავწერეთ ისეთი იმ წელს ესეთი რიტუალი იყო, რომ ნაძვის ხეზე ჩუსტები უნდა დაეკიდებინათ და გააკეთეს ექსპერიმენტი. მოკლედ შვიდმა
ხუთს დაავიწყდა და ორმა გააკეთა, ორივე გათხოვდა. აი ამ ქოს. აი ამ ქოს. გათხოვდა, სიჩუმე იყო. კარგად გათხოვდა თუ გამოსაცემად. ბევრი გასაცხოვარი თუ არის პრობლემებში ჩავარდა. როგორ გათხოვდა, ეს უკვე ჩვენზეა დამოკიდებული, როგორ მართავთ. პარტნიორული ურთიერთობა ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცაა. თუ სწორად შეთამაშდება წყვილი, ყველაფერი გამოვა. ნულიდან. ქვებიც დაგვეხმარებენ. აი ეს ჩვენი ლამაზი ქვა უნდა გავფსკუნათ ვარდისფერი ძაფით, ან წითელით, ან თეთრით. მნიშვნელობა არ აქვს და აი აქ უნდა ჩავიფიქროთ, რომ მე მზად ვარ ჰარმონიული სასიყვარულო სექსუალური ურთიერთობებისთვის და დავდოთ ჩვენთან თავთან ახლოს. ეს არ არის აუცილებელი გათხოვება იგულისხმება. არა, არა, ნახეთ როგორ არის უკვე იმ ერაში ვცხოვრობთ ჩვენ, სადაც დაოჯახი გათხოვება არ არის, ასე ვთქვათ, ხელმოწერა და ჯვრის წერა პარტნიორულ ჰარმონიულ ურთიერთობაში გულისხმობს კარგი შეთამაშება ამისთვის. ზეთებიც არის არომატები, აფროდიზიაკუმები ალბათ თქვენიცით, სხვადასხვა მამა კაც ქალბატონებს იზიდავს. თუ ჩვენ ვიპოვით სწორ ქვას, მინერალს და ჩვენს აფროდიზიაკუმს, ჩვენ ვიქნებით წარმატებული. აი ახლა გამიჩნდა ერთი კითხვა. თქვენ როგორ შეერთდით ცოლკმარებზანდებით, ხო? რამდენი? ცოლკმარ არა, ბედნიერი წყვილი. ბედნიერი წყვილი, ბატონო. კი ბატონო, როგორ იპოვეთ ერთმანეთს? როგორი განსხვავება? იცით ცოლკმარი არა, ბედნიერი წყვილი. იცით რა არის, რომ ჩვენ ერთმანეთი კი არ ვიპოვეთ, სამყარო დაგვაკავშირა, ესე ბედნიერების წრეში მოგვაქცია და შემთხვევით ხო არაფერი არ ხდება და დავინახეთ, დამინახა და ვიცარი. უпростоრად რო ვთქვა, ვიცოდი, ვიცოდი, რომ აი ამ პერიოდში ესეთი რაღაც საინტერესო იყო და ალბათ თვალები უფრო დიდად ქონდა გახელილი და ნინამ ამ შემთხვევაში მეც იგივე, არა, მე მაინტერესებს იგივე მეთოდით ხო არ მოგიძებნიათ ერთმანეთს? აფროდი მე სულ ვიყენებ. აფროდიზიაკუმი ეს არის და მინერალები იმისთვის, რომ არა მარტო სასიყვარულო ურთიერთობა, არა მარტო სხვაგვარი ურთიერთობა, არამედ ზოგადი ურთიერთობებიც ხომ მნიშვნელოვანია ჩვენ ცხოვრებაში, სწორი კონტაქტი, სწორი წარმატება და ასე შემდეგ. თქვენ იცოდით, რომ აუ გთხო, თქვენ იცოდით, რომ ნინას უნდა შეხვედროდით, რაღაც ესე გავიგე. რა თქმა უნდა. ან თქვენ ექსტრასენსული წინა გრძნობებიც გაქვთ, ხო? ესე გამოდის. არა, მე ცოტა. მე ვიცი, რომ გაქვთ ეს წინა. მე ვარ ესტონეთის ექსტრასენსთა ბრძოლის გამარჯვებული და იმიტომ ვანოს ფეხარო მივდივართ კიდევ ერთ ახალ პროექტში ესტონეთში, სხვათა შორის 21-ში მივფრინავთ ესტონეთში და თქვენ გადაცემაში პირველად ვამბობ, იმიტომ რომ ერთხელ უკვე გავიმარჯვე საქართველოს სახელით, მეორეჯერაც და მესამედ მივდივართ უკვე ექსტრასენსთა სკოლაში, რა ძალიან საინტერესო იქნება და ესეც რაღაც ახალია და ერთი ქართველი ახალი კონკურსანტი გადის საერთაშორისო ევროპის კიდე მოგიწევს და მე მოგუღებით თქვენი წარმატებების შესახებ. წარმატებებს გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა. დამთავრდა ჩვენი პირველი ბლოკი. ძალიან საინტერესო იყო თქვენთან საუბარი და მე მგონი მაყურებელმაც